ეს ალბათ ვიზუალურად ეს ბევრი რამე შეიცვლება ჩვენთვის. მე ველი რომ რაღაც პერიოდში ეს კარიკატურული კოკოშენკოვი აღარ იქნება რუსეთის ასე ვთქვათ სპიკერი, ვიღაც სხვა იქნება, რომელსაც უფრო სერიოზულად მიიღებს აუდიტორია სამწუხაროდ. ანუ ეს ფაქტორი პირველ რიგში ნიშნავს, რომ ეს ჰიბრიდული ომი გაძლიერდება. ჩვენ აი ხა გადავხედე Facebook-ს და რამოდენიმე დავიკითხე, რომ ბელორუსიიდან 4 მიმართულებით აპირებს და ეს უანალოგო იარაღებით და ეს დაშინების უფრო დაშინების ასე ვთქვათ პოლიტიკა მიიღებს უფრო, ну, აკადემიური არ მინდა საერთოდ რუსული პოლიტიკის ხარჯს, მაგრამ უფრო ინტენსიურს და უფრო გათვლილი იქნება მათ მიმართ და არა ის რაღაც ზედაპირული, ძალიან ბევრი სტატია იქნება უცხოურ პრესაში, დასავლურ პრესაში, იმიტომ რომ მოტყუბდებიან, იმიტომ რომ არ ვიცი, შეიძლება რაღაც მანკიერი ამბების იყოს, ბუნებრივი ესეც არ არის გამორიცხული, ამას ექნება როგორც მთლიანად დიდი სამხედრო ასე დოქტრინის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი იქნება და ამავე გერასიმოვი, რაშიც აი ნაშრომია თუ დოქტრინა, რასაც საუბრობდა, აქ არის ზუსტად ის, რომ კოალიციის რაღაცა ფორმირება და მხარდამჭერების ფორმირება. ის ეცდება, რომ თქვას, რომ აი საქართველოში ჩვენ რაღაცას ფრენებს აღვადგენთ, იქ რომელიღაც ქვეყანაში რაღაცას, ანუ ის ეცდება აჩვენოს ქვეყანას, აჩვენოს ძალიან ბევრ ქვეყანას, რომ არ არის მარტო და რომ მისი ესნით ვიღაცას. და ამ ფონზე ახლა რომ გამოდიან ეს საერთაშორისო პოლიტიკის ექსპერტები ჭალებში ჩვენი მთავრობიდან და ფრენას რომ მიესალმებიან, ესე ხო, ეს პირდაპირ აჩვენებს პირველ რიგში დასავლელებს, რომ ძალიან მოწყვლადია, კორექტულად რომ ვთქვათ, საქართველოს პოლიტიკური ესტაბლიშმენტი და პირველ რიგში ხელისუფლება აი ამ გერასიმოვის დოქტრინის მიმართ. და ეს არის ძალიან ცუდი. ცუდი იმიტომ არის, რომ როგორც თქვი, ყველაფერს ძალიან ბევრ ამას დღეს ქმნის ადამიანების განწყობა, ევროპელების განწყობა. ევროპელები დღეს არიან ვიღაცის მიმართ სოლიდარულები და ვიღაცის მიმართ სოლიდარულები საერთოდ არ იქნებიან. და საქართველო, როცა ლაპარაკობენ, რას აკეთებს საქართველო? საქართველო იმას არ აკეთებს, რომ ჩვენ ბევრისთვის სამწუხაროდ არ აკეთებს იმას, რომ ჩვენ ყველაზე მეტი მებრძოლი დაგვეკარგა. ჩვენ ყველაზე დიდი მიტინგი გავაკეთეთ, პირველივე დღეს ჩვენ გავაკეთეთ მიტინგი 24 თებერვალს და ბევრი ესეთი რამე სამწუხაროდ ხშირად ილექება. და საქართველოს გააკეთა ის, აი რასაც პოლიტიკური განცხადებები ისეთი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. და გერასიმოვის დოქტრინა ერქმევა ამას თუ ივანოვის, ამას მნიშვნელო პრინციპში არ აქვს. ეს საფრთხე ყოველთვის იყო, უბრალოდ როგორც ჩანს, რუსებმა გადაწყვიტეს, პუტინმა გადაწყვიტა, რომ ამაზე გააკეთოს ძალიან დიდი აქცენტი და ეს ინტენსივობა ამ მიმართულებით გაძლიერდება. და ახლა რა, ჩვენმა ხელისუფლებამ, პოლიტიკურმა ესტაბლიშმენტმა, რა თუ მონახავს რაიმე საკუთარ თავში, რომ ამას შეეწინააღმდეგოს, კარგია, თუმცა რეპუტაცია ძალიან დაზიანდება.